Ლაურები პროფესიულ დღეს აღნიშნავენ. საქართველოს საერთაშორისო დღეს საზღვაო აღლუმით შეხვდა ბათუმის პორტში საზეიმო ღონისძიებას უამრავი ადგილობრივი და ქალაქის სტუმარი დაესწრო. Აჭარაში დღის განმავლობაში სხვადასხვა ღონისძიებებიც გამართება. დღევანდელ დღეს კი ზღვისპირა ქალაქის ახალ ბულვარში მასშტაბური კონცერტი დაასრულებს. საღამოზე პირველად აჟღერდება ჰიმნი, რომელიც ნიაზ დიასამიძემ სპეციალურად მეზღვაურებისთვის დაწერა. Концертивის მზადება უკვე იწყება. Რა ხდება ამ წუთებში ბათუმის ახალ ბულვარში? Რატი მუჯერია ჩვენს ღია ეთერში? Რატი გისმენთ? Მეზღვაურის დღისადმი მიძღვნილი კონცერტი ზუსტად 3 საათში დაიწყება და პირველად აჟღერდება სპეციალური ჰიმნი, რომელიც შეიქმნა მეზღვაურებისთვის და ზოგადად ამ კონცერტზე გახდება თუ რა მუსიკა არის ეს, ამას შეასრულებს ნიაზ დიასამიძე და ჯგუფი 33-ია. გარდა ამისა, აქ იქნება კონცერტი ამ დღისადმი მიძღვნილი და როგორც ნიაზ დიასამიძე დაპირდა მსმენელს, იქნება ძველი სიმღერების ახლებური შესრულება, ასევე როგორც ჩანს, საკმაოდ საინტერესო კონცერტი იქნება და მეზღვაურის დღის აღსანიშნავად ბათუმელებს და ბათუმის სტუმრებს უკვე ბათუმის ახალ ბულვარში ელოდებიან. Концерты я звонила мезгоурепс, так упадешь с мат, то чему сули гавит да, гаукете та себе гимни, ромелит чедиро битарше сули был арсат, первела так шедгеба, миси ше сули. Им из гарда сам гавит шест. Им из гарда, тревандели репертуары упро чвели ай, цар чвели чвели симгеребе, рамдели ми ахали. Მეზღვაურის დღე წელს საქართველოში და მსოფლიოში პირველად აღინიშნება. ეს არის დღე, რომელიც ერთი წლის წინ მიიღო საერთაშორისო საზღვაო ორგანიზაციამ და რომელსაც უკვე წლევანდელი წლიდან ყოველ წელს აღნიშნავენ. ამ მეზღვაურის დღეზე და საქართველოს პრეზიდენტმა დააჯილდოვა 6 გამოცდილი მეზღვაური, ასევე იყო მსვლელობა კადეტების, რომლებიც საზღვაო აკადემიაში სწავლობენ და ისინი ამბობენ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ამ დღის დაწესება, რადგან გამოცდილი მეზღვაურები თავს დაფასებულად გრძნობენ მომავალი თაობისთვის. Ეს დამატებითი სტიმულია იმისთვის, რომ უკეთესი პროფესიონალები გახდნენ. Პირადად მე და ის ყველა, ვინც დღეს ჯილდო მიიღო, სხვათა შორის თავისი იმ დიდი შრომის შედეგია, რომელიც მათ ნახევარი საუკუნოზე მეტია ბევრ მათგანმა, აი ამ ზღვას, საქმიანობას, კურსანტების აზრდას, მეზღვაურების მომზადებას და საქართველოს საზღვაო სანაოსნო, როცა არსებობდა, აი საქმიანობაში ყველაფერში და მართლა მადლობელი ვართ, რომ დაფასდა ჩვენი შრომა. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, უროცა პირველ რიგში ყველა მეზღვაურს, ნამდვილად მნიშვნელოვანი დღესასწაული იყო და მინდა მადლობა მოუხადო აქ მოსულ საზოგადოებას, რა თქმა უნდა, გვერდში დაგვიდგა. დიდი მომავალი აქვს, ყავს უამრავი ახალი ძალიან კარგი სტუდენტები და იმედი გვაქვს, რომ მომავალშიც წარმატებული იქნება ეს საქმიანობა. Ამ წუთებში იწყება რეპეტიცია უკვე კონცერტის, რომელიც საღამოს 7 საათზე დაიწყება და როგორც გითხარით, აქ პირველად გაჟღერდება ჰიმნი, რომელიც სპეციალურად მეზღვაურებისთვის დაიწერა. Დიდი მადლობა ბათუმში კონცერტისთვის ემზადებიან პირდაპირ ეთერში რატი მუჯერი საუბრობდა. მეზღვაურების საერთაშორისო დღე კი ზღვისპირა ქალაქში საზეიმო აღლუმით დაიწყო. ქვეყნის პრეზიდენტის წინაშე 150-მა მეზღვაურმა საზეიმო მასში ჩაიარა. მიხეილ სააკაშვილმა ქართველი მეზღვაურების მაღალ პროფესიონალიზმზე და მათ რთულ და რისკიან პროფესიაზე ისაუბრა. ქვეყნის პირველმა პირმა სიტყვით გამოსვლისას საზღვაო აკადემიის მნიშვნელობასაც გაუსვა ხაზი. საზღვაო საქმეში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისათვის დღეს სააკაშვილმა 6 მეზღვაური ღირსების ორდენი დააჯილდოვა, 53 მათგანს კი ფასიანი საჩუქრები გადაეცა. ბათუმის საზღვაო აკადემიის კურსანტებმა დღეს პირველად პრეზიდენტის მოწვეული სტუმრების და ასობით მეზღვაურის თვალწინ საზეიმო მარში ჩაიარეს. საქართველოსა და მსოფლიოში მეზღვაურთა საერთაშორისო დღე წელს პირველად აღინიშნა. ძალიან გიხარია ყველას, ყველას მოულოცავთ მეზღვაურებს ამ წვიმად დღესასწაულს და ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აღინიშნა და ყველას მიულოცავ ყველა მეზღვაურს ამ კარგ დღესასწაულს. და ასევე იმედი გვაქვს, რომ წარმატებული და ღირსეული მეზღვაურები გამოვართ ჩვენ მომავალში. იმედი გვაქვს, უფრო განვითარდება ეს მეზღვაურების საქმე და უფრო საქართველოს ფლოტსაც გემები ეყოლება და ჩვენ უფრო მომავალი თაობა უფრო დასაქმებული იქნება. ბატონო საქართველოს პრეზიდენტო, აკადემიის პირადი შემადგენლობა საზეიმო სუბსიდიაზე დაწყობილია, ასეულის მეთაური აფხაზავა. მეზღვაურთა საერთაშორისო დღე ვეტერან მეზღვაურებს და აკადემიის კურსანტებს დღეს საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა მიულოცა. ბათუმის ერთ-ერთი მთავარი საფუძველი, ერთ-ერთი მთავარი დასაყდენი. აქაური ეკონომიკის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მამოძრაებელი. აქაური ოჯახების ყველაზე მთავარი მარჩენლები. ახლაც და ბოლო აწრეულების განმავლობაში ყოველთვის იყვნენ
ჩვენი თანამემამულეები, რომელიც სხვადასხვა დროშის ქვეშ დაცურავდნენ მსოფლიო ოკეანეში. ახლა რამდენიმე ათასი ქართველი სხვადასხვა ქვეყნის გემებზე მისდევს მეზღვაურის ძალიან რთულ პროფესიას. მრავალი თქვენგანი ეუფლება ამ პროფესიას აქ ბათუმში და თქვენც ოცნებობთ და თქვენც გაგრიგებები, რომ სოფლიო მოიაროთ, სოფლიო ნახოთ და თქვენი შრომით ხელი შეუწყოთ თქვენს ოჯახებს, თქვენს ქალაქს, თქვენს ქვეყანას. ჯერ კიდევ 70-იან, 60-იან წლებში, 80-იან წლებში მეზღვაურები იყო ის ხალხი, ვინც ნახა მსოფლიო. და ამიტომ თუ კი რა თქმა უნდა აფხაზეთ სამწუხაროდ ოკუპირებული იქნა არაფორმალურად და შემდეგ უკვე ფორმალურად, მაგრამ საქართველოს არაოკუპირებული ნაწილის სწრაფი განვითარება, მიუხედავად ყველა დაბრკოლებისა, ფეოდალურ რეჟიმის დამხობის შემდეგ სწორედ განპირობებული იყო იმით, რომ აქ იყო ძალიან ბევრი ადამიანი ადგილობრივ საზოგადოებაში, რომელსაც ჰქონდა ნანახი, როგორ ფუნქციონირებს თავისუფალი ეკონომიკა, ჰქონდა ნანახი, რას ნიშნავს თავისუფლების პირობებში შრომით და ეკონომიკური საქმიანობა. ჯერ კიდევ 70-იან წლებში მეზღვაურებს ურიგებდნენ ბონებს და ამ ბონებით რაღაცა პარალელური ეკონომიკა შექმნეს და დღესაც ძალიან ბევრი, მაგალითად ბინები, რომელიც ბათუმში იყიდება, ესეგ მშენებლობა ვითარდება, პატარ-პატარა მაღაზიები, რომელიც იხსნება, ეს არის ის მეზღვაურები, რომელიც თავის არც თუ ისე დიდარი შემოსავლის ერთ ნაწილს ახმარენ საკუთარ ოჯახებს და საკუთარ ქალაქს. თავის გამოსვლაში პრეზიდენტმა მეზღვაურთა სარისკო და მნიშვნელოვან პროფესიაზე ისაუბრა და ხაზი გაუსვა ქართველ მეზღვაურთა მაღალ პროფესიონალიზმს, რომლებიც სხვადასხვა ქვეყნის დროშების ქვეშ მცურავ გემებზე პირნათლად ასრულებენ თავიანთ მოვალეობას. ჩვენ ვიცით, რომ ეს არის ძალიან სარისკო პროფესია ასევე, განსაკუთრებით ბოლო მოვლენება ეს კარგად გვაჩვენა და რა თქმა უნდა ჩვენ ამაზე ძალიან ბევრს ფიქრობთ. ამიტომ როგორც არასდროს საჭირო, რომ თქვენ იყოთ კარგად მომზადებულები, ამიტომ ყოველგვარი ის კორუფციული გარიგებები, რომელიც თუ იყო ან წარსულში, ან არაეფექტური გამოყენება სექტორის, ჩაბარდა წარსულს. ახლა ჩვენ მკაცრად მოვკიდეთ ხელი სტანდარტებს, ძალიან მკაცრად ვაკონტროლებთ, რომ შევესაბამებოდეთ ყველა საერთაშორისო პროცედურას, დავიცოთ ყველა საერთაშორისო ნორმა იმისათვის, რომ არასდროს არავინ ეჭქვეს არ დააყენოს თქვენი კვალიფიკაცია, თქვენი დიპლომი, თქვენი სერტიფიკატი, თქვენი ქვეყნის თანამოქალაქეების უფლება ამ პროფესიაში იყოს და ამ პროფესიაში მიაღწიოს წარმატებას. ეს არის რომანტიული პროფესია და ერთდროულად ძალიან საჭირო. ეს არის გაბედული ადამიანების პროფესია, რომელზეც უკვე ბევრი ბავშვი ოცნებობს, რომ გამოვიდეს, და ამავე დროს ეს არის ძალიან განვითარებული, ძალიან ინტელექტუალური, ძალიან საინტერესო გამოცდილების მქონე ადამიანების პროფესია და გამოცდილება. საზღვაო საქმეში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის დღეს მიხეილ სააკაშვილმა 6 მეზღვაური ღირსების ორდენი დააჯილდოვა. 43 მათგანს კი ფასიანი საჩუქრები გადაეცათ. ჩვენთვის დიდი გახარება არის, ამ ხელავარ რო ვაპარაკო, იმიტომ რომ პრეზიდენტიდან ესე იგი ამ ჯილდოს მიღება ჩვენთვის არის დიდი სახელოვანი საქმე. მადლობელი ვარ პრეზიდენტის და მადლობელი ვარ იმ საზოგადოებას, რომელმაც მე წარმოადგენ. შეგნებული სიცოცხლე მე გავატარე ზღვაში. დედხანია მუშაობ, 18 წელიწადი ვიყავი კაპიტანკების, ეხლა მოღვაწეობ ბოლო წლებში, მოღვაწეობ საზღვაო აკადემიაში და მეწევი პედაგოგიურ მუშაობას ვდრდი. აი ესენი ყველა ჩემი სტუდენტებია და მე მიხარია, რომ ამ დღეს აღვნიშნოთ მათთან ერთად. საზეიმო ღონისძიებას დღეს ინტერესით აკვირდებოდნენ რიგითი ბათუმელები და აჭარაში ჩასული ტურისტები. სპეციალურად დღევანდელი დღე ქართველ მეზღვაურებს წერილით მიულოცა საერთაშორისო საზღვაო ორგანიზაციის გენერალურმა მდივანმა ეფთიმოს მიტროპოლუსმა. ჩვენ ყველა ნახევრად მეზღვაურები ვართ, ან მეზღვაურები ვართ სრულიად, ყველა ოჯახში არიან ადამიანები, რომლებიც ზღვით არიან დაკავებული, ალბათ საზღვაო დედაქალაქისა ვართ და აქედან გამომდინარე ხარს უჭერთ ნებისმიერ წამოწყებას.
აღნიშნასთან დაკავშირებით და ყურადღების გამოხატულებასთან დაკავშირებით. მეზღვაურთა საერთაშორისო დღესთან დაკავშირებული საზეიმო ღონისძიებები ბათუმის ქუჩებში დღეს მთელი დღის განმავლობაში გაგრძელდება. საღამოს კი გალა კონცერტი დახურავს, რომელზეც პირველად შესრულდება სპეციალურად ამ დღისთვის დაწერილი ქართველ მეზღვაურთა ჰიმნი.